დავიწყებთ გადაცემას. ხაზზე არის ფინეთი და დამოუკიდებელი საქართველოს პირველი პრემიერ-მინისტრი ბესარიონ გუგუშვილი. საღამოშიდობისა ბატონო ბესარიონ, მადლობა პირველ რიგში რომ დავთანხმდით ინტერვიუზე. გამარჯობა. ბატონ ბესარიონ, მაშინ როდესაც თქვენ იყავით საქართველოს პრემიერ-მინისტრი და თქვენ ხელისუფლებას დამოუკიდებლობის გამოცხადებისთანავე დაგჭირდათ რომ დაგეცვათ ქვეყნის სუვერენიტეტი. გავიდა 35 წელი. დღეს როგორ ფიქრობთ, რამდენად არის ისევ ამის რისკები? სახელმწიფოს წინაშე რისკი ყოველთვის არის. ყველა სახელმწიფოს აქვს არმია, უშიშროების სამსახურები და ასე შემდეგ, იმიტომ რომ სახელმწიფო არ არსებობს, რომელსაც ასეთი თუ ისეთი საშიშროება არ ედგეს წინ. ისე რომ ეს მუდმივი სახელმწიფო ორი რამეა. სახელმწიფო არის ფული და სახელმწიფო არის არმია. ეს ორი რამეა სახელმწიფო. დანარჩენი ყველაფერი ამ ორ რამეს ემსახურება, ისე რომ ვთქვათ. განსხვავებული აზრის სახით. ბატონ ბესარიონ, ის განცხადებები რუსეთ-უკრაინის ომის შემდეგ, რაც ისმოდა დასავლეთიდან, ევროპული ქვეყნებიდან საქართველოს მისამართით, თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს ერთგვარი სუვერენიტეტში ჩარევის მცდელობა იყო თუ არ იყო? დასავლეთი, განსაკუთრებით ევროპა, ბოლო ხანებში უფრო ევროპა ვიდრე ამერიკა ცდილობენ ეს ახალი ქვეყნები, რომელიც ახალი გამოსული არიან მსოფლიო სარბიელზე, სიამოვნებაში ამ ქვეყნებს გარე მართვა დაუწესონ. ანუ გარედან მართონ ქვეყანა, იმის მაგალითად რომ საკუთარ მთავრობა მართოს ქვეყანა. რა თქმა უნდა, ამ ხრივ სულ იქნება კრიტიკა, მაგრამ ერთი რამე უნდა აღვნიშნო. მე ვადევნებ თვალყურს მასმედიას, განსაკუთრებით აი ბლოგერებს და სხვადასხვა მათ შორის არასამთავროებებს და უნდა აღვნიშნო, რომ ბოლო ხანებში უკვე შეინიშნება ისეთი გარემოება, რომ უკვე პირდაპირ აი ესეთი აფთარი ისინი ვინც იყვენ ასეთი იდეოლოგები, ისინიც კი უკვე ნაკლებად აბრალებენ საქართველოს, რომ საქართველო პრორუსულ ხაზს ატარებს. უფრო ეხლა ამბობენ, რომ ასე რომ აი საქართველო ცდილობს აი ამ რუსეთის და ევროპის და სხვადასხვა აი ამ შეჯახებებში რაღაც სარგებელი იპოვოს და განზე გადგეს და ასე შემდეგ. ბატონ ბესარიონ, თქვენ ცხოვრობთ ფინეთში და თქვენ იცით რომ ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრი იყო საქართველოში ჩამოსული, ის მივიდა საპროტესტო აქციაზე და განაცხადა რომ რეპრესიული უწოდა ხელისუფლების კურსს. თქვენ ასევე იცით რომ ის დაჯარიმდა საქართველოში 5,000 ლარით. თქვენ როგორი გამოხმაურება იყო თუ შეგიძლიათ გვითხრათ ფინეთში და მოსახლეობამ თუ შეაფასა საზოგადოებრივი განწყობა როგორი იყო ამაზე და თქვენ თვითონ როგორ აფასებთ მის ასეთ განცხადებას? ფინეთში ისევე როგორც პრაქტიკულად მთელ ევროპაში და ამერიკაში ეს ორი დაჯგუფებაა. ერთი, რომელიც პირობითად აი ამ ტრამპს და რესპუბლიკელებს უჭერს მხარს და მეორე ეს ლიბერალების პლატფორმას. და შეფასებები შესაბამისია. ერთი ნაწილი ის, ვინც ასე ვთქვათ, პირობითად მემარჯვენეა და ტრამპს უჭერს მხარს, ისინი აკრიტიკებენ და დანარჩენს უდოთ საერთოდ არ აინტერესებს რა ხდება საქართველოში. ეს კიდე ეს აკაური დღევანდელი მთავრობა ფინეთის. ესენი არიან ლიბერალები, უკიდურესი ლიბერალების მთავრობა, აი რომლებიც ტრამპს ებრძვიან და რომლებსაც ტრამპი პირობითად ებრძვის, ეკამათება ყოველ შემთხვევაში. ისე რომ დღევანდელი ფინეთის გარემო პოლიტიკური ძირითადად ხელში აქვს ჩაგდებული აი ამ ლიბერალურ ძალებს, ისე რომ საერთოდ ფინელების აზრს ეს ადამიანი არ გამოხატავდა, რომელიც თბილისში ჩამოვიდა. და ჯარიმა პატარა დაუწესებია. მაგათ ისე დიდი ხელფასები აქვს, იხჯობიან ფულში, მეტი უნდა დაეწესებინა.
ბატონო ბესარიონ, რა განცხადებებიც ისმოდა რუსეთ-უკრაინის ომის შემდეგ, რომ საქართველოს ხელისუფლებას უნდა დაეწესებინა სანქციები, თქვენ იცით, რომ თავის დროზე გაიწვიეს აქედან ელჩი. თქვენ როგორ ფიქრობთ, იყო იმისი რისკი, რომ ეს საომარი მოქმედებები გადმოსულიყო საქართველოშიც? რისკი იყო ძალიან რეალური და დღესაც არის. ეს რისკი არ გადის. ისე რომ ძველი ჩინური ანდაზის არ იყოს, როცა ლომი და ვეფხვი ერთმანეთს ებრძოლებიან, მაიმუნი ჯობია ხეზე იჯდეს და ზეიდან უყუროსო რა ხდება. საქართველოს ურჩევნია დღეს შორს იყოს ყველაფერი არეულობისგან და ჯობია რომ არ ხედავდეს საერთოდ საქართველოს, დამალული იყოს ბუჩქებში. მე თქვენთან ინტერვიუ დავიწყე იმით, რომ როდესაც თქვენ იყავით ხელისუფლებაში, სუვერენიტეტის დაცვა გიწევდათ და სამწუხაროდ მოხდა ქართველების ხელით დაპირისპირება, ხომ, თქვენი ხელისუფლების მისამართით. ადამიანები, რომლებიც ღიად უპირისპირდებოდნენ ზვიად გამსახურდიას ხელისუფლებას, დღესაც ხედავთ, რომ არიან აი ამ საპროტესტო აქციებზე, იგივე საზოგადოებისთვის ცნობილი მაშინდელი და ახლანდელი სახეებიც და მათ შორის თქვენი ხელისუფლების საგარეო საქმეთა მინისტრი ბატონი გოგი ხოშტარიაც. ანუ პარადოქსია, მაგრამ ისინი, ვინც ზვიად გამსახურდიას ხელისუფლებაში იყვნენ, ნაწილი მათგანი და ასე ვთქვათ, პუჩისტები, ახლა ერთ პოზიციაზე არიან ნაწილი მათგანის. თქვენ როგორ ხსნით, რა ხდება? ძიმე შემთხვევაა, რა თქმა უნდა, და ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი არ არიან გარკვეული იდეოლოგიაში და შემთხვევით მოხვედრილი ხალხი იყო ეროვნულ ხელისუფლებაში და ბევრი იყო ეგეთი, იმიტომ რომ ეროვნული ხელისუფლება პრაქტიკულად შეიქმნა 2-3 თვის განმავლობაში. ძალიან მოკლე დრო იყო იმისთვის, რომ კადრები შერჩეულიყო, გაზრდილიყო, გაწვრთნილიყო და ასე შემდეგ. ესენი არიან გზასაცდენილი ადამიანები. გზა შეიძლება იყო აცდენილი 30 წლის რომ ხარ და ახალი მისული იყო ხელისუფლებაში, მაგრამ მთელი ეპოქას რომ გაივლი და შეიძლება იგივე შეცდომებს უშვებდე, ეს შეიძლება ჩავთვალოთ, რომ შეცდომას უშვებდე და სხვა განზრახვები არ არის აქ. ანდაზა არის, რომ ადამიანი 40 წლის თუ იდიოტია, მთელი სიცოცხლე იდიოტი იქნება. გასაგებია. ბატონო ბესარიონ, როგორ ფიქრობთ, ეს პროცესები, რომელშიც არის ჩვენი ქვეყანა, როგორ შეიძლება გაგრძელდეს და ამ ყველაფრის ფინალი რა იქნება? მე მთავარ საზრუნავად, ასე ვთქვათ, საფიქრებლად საქართველოსთვის დღეს მიმარჩნია ის, რომ საქართველოში არ არსებობს ოპოზიცია. სერიოზული ოპოზიციური პარტია, რომელსაც შეიძლება ჰქონდეს სერიოზული ოპოზიციური გეგმა, პლატფორმა, ასეც მე ვერ ვხედავ და ვისაც ვიცნობ საქართველოში და ვიკითხები, ვერავინ ვერ მისახელებს, რომ აი ვინმე არის ისეთი, რომელიც მათ ცალსახად მოწონთ. ერთია, რომ აი ეს ვიღაცა დულს არსებული ხელისუფლება და იმის დასაბუთება არ ჭირდება მოგეხსენებათ ამას. სიძულვილი ისეთი შეგრძნებაა, რომ კარგია, ცუდია, არ უყურებს. არ მომწონს, დულს არ მიყვარს და კათოლიკ. ოპოზიცია კი არ არსებობს. მე მაგალითად რამე რო იყოს და საშუალება მქონდეს კენჭისყრაში მივიღო მოქმედება, მივიღო მონაწილეობა, რაიმე გამართულ ოპოზიციურ ძალას მივცემდი. იმიტომ ამეტანე ხავთ 14 წელიწადია ხელისუფლებაში ყოფნა, რკონის ხელისუფლებაში დიდხანს ყოფნა. არ არის ეს ოპოზიციური პარტია, ვერ შექმნეს. რა არის ამის მიზეზი, ბატონ ბესარიონ, რატომ ვერ იქნება ჯანსაღი ოპოზიციური პარტიები საქართველოში, რომელსაც მოსახლეობის მხარდაჭერაც ექნება? ჩემი აზრი ერთი არის ის, რომ საქართველოსნაირ ქვეყანას ჭირდება ეროვნული მოძრაობა და არა პოლიტიკური პარტიები. პარტი, ეს არის ნაწილი. ერის ერთი ნაწილი, რომელიც უპირისპირდება მეორე ნაწილს. ესე ორი ნაწილის პირობითად კიდაობის საკითხია. და საქართველოს ჭირდება ეროვნული მოძრაობა, რომელიც მთელი ხალხის ერთიან ინტერესებს გამოხატავს. და ეს ეროვნული მოძრაობა მოკლეს, ჩაკლეს და იმას საქმეს გასხლისეს. ამიტომაც არის, რომ ეგ არის პრობლემა.
ეროვნული მოძრაობა აღსადგენია. ბატონო ბესარიონ, თქვენ იცით რომ საქართველოში ის ოპოზიცია, რომელსაც თქვენ არ მოგწონთ, მოითხოვს ხშირად ევროპისგან, რომ დასანქცირდნენ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები და ამას დიდ მიღწევად მიიჩნევენ, რომ თუ რაც შეიძლება მეტი ბერკეტი გამოიყენოს ევროპამ საქართველოს ხელისუფლების მისამართით. როგორ ხსნით აი ამ სანქციებს, რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს სანქციები და რამდენად აზარალებს საქართველოს და როგორ შეაფასებდით აი ამ მოთხოვნას, რომელიც საქართველოსთან ისმის ევროპის მისამართით, რომ რაც შეიძლება მალე მოხდეს ხელისუფლების დასანქცირება სხვადასხვა თემებზე, მათ შორის ვიზების სანქცირება, ასევე საბანკო ანგარიშების სანქცირებას ითხოვენ ხოლმე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. 91 წლის დეკემბრიდან 93 წლამდე ზარბაზანს გვესროდნენ. სანქცია რამოსატანია ზარბაზანთან და თოფთან და რაკეტებთან. თუ ჩვენ გაუძველით და ბოლოს დავმარცხდით, მაგრამ დიდი ბრძოლის მერე დავმარცხდით, სანქციებს უნდა გაუძლოს ხელისუფლება. სანქცია ბომბა ხო არ არის ატომური. გასაგებია. ბატონო ბესარიონ, ხომ არ გაქვთ რაიმე სათქმელი და თუ არა და დაგემშვიდობებით? მაგ ორი პატარა შენიშვნა. ესე იგი პოლიტიკაზე ხა ვილაპარაკეთ, ჩვენ მაღალ პოლიტიკაზე, მაგრამ არსებობს პოლიტიკა, რომელიც ადამიანზე პირადად აისახება. დიახ. მე მაგალითად არ ვცხოვრობ საქართველოში უკვე 30 წელზე მეტია, იძულებული ვიყავი აქეთ გამოსულიყავ, მაგრამ ორი ძალიან ასეთი ცუდი შემთხვევა შემხვდა. და რომელიც პოლიტიკური ჩემი პლატფორმიდან გამომდინარეობს, ასე ვთქვათ. ერთი იყო, რომ ჩემო ვაჟმა მიმართა საქართველოს ყოფილ პრეზიდენტ სავლო ზურაბიშვილს მოქალაქეობის აღდგენას. ჩემმა შვილმა, პირველი პრემიერ-მინისტრის შვილმა, რომელიც საქართველოშია დაბადებული და საქართველოს მოქალაქე არის პრაქტიკულად დაბადებული. და უარი უთხრეს, რაღაც გამოცდები ჩააბარეო ესაო ისაო. წარმოიდგინეთ, მე თუ ასე დღეში ჩამაგდებენ ჩემს შვილს, ჩვეულებრივ ადამიანს, რომელსაც რაღაც გარემო არ აქვს, იმას რა დღეში აგდებდნენ. ისე ვიმეორებ, სალომე ზურაბიშვილს მიმართა და იმან ადამიანმა სალომე ზურაბიშვილს ქართულად ძლივს ატრიალებს ენას და ფრანგულად ლაპარაკობს, ფრანგული ქართული. ჩემს შვილს, რომელიც ესე იგი საქართველოშია დაბადებული, გაზრდილი უარი უთხრა მოქალაქეობის დაბრუნებას. და მეორე კიდე ესეც შევეჯახე, ასე ვთქვათ, იმ მთავარ ხელისუფლებას, რომელიც ახლა ძალიან სასიამოვნო გაგდებულია. ბინა არ მაქვს საქართველოში, სახკარი არ მაქვს, საცხოვრისი არ მაქვს საქართველოში, თორე ხვალვე ჩამოვიდოდი. რატომ? იმიტომ რომ ჩემი სახლი კუჩის დღეებში გაძარცვეს, გატეხა კუჩისტებმა, ტიტოვანის მხარემ, გატეხეს, გაძარცვეს, ყველაფერი წაიღეს და ასე უპატრონო დეგდო წლების განმავლობაში გაფუჭდა, გათახსირდა. მივეცი, რა ქვია, დეველოპერს, რომ იქ ახალი სახლი აეშენებინა და ჩემთვისაც წილი მოეცათ და გამოჩნდა კიდე ერთი პუჩისტი, ნინო ლომჯარია. წარმოიდგინეთ, რომ ესე იგი ომბუდსმენმა, რა ქვია, მშენებლობა შეაჩერა. და ესე იგი ისეთი პირობები წაუყენეს დეველოპერს, რომელიც კომერციულად მომგებიანი აღარ არის. რენტაბელური აღარ არის მშენებლობა, ისეთი პირობები წაუყენეს. ხო და უკვე 10 წელიწადი ეს დავა გრძელდება და სახკარი არ მაქვს, რომ ჩამოვიდე. იმედია ეს პრობლემა ბატონო ბესარიონ გადაიჭრება და დაბრუნდებით სამშობლოში. რაც შეიძლება მალე. რა ვიცი, აბა მე კი ვერდები დღეები არ. ჯანმრთელობას გისურვებთ ბატონო ბესარიონ პირველ რიგში. დიდი მადლობა. ბესარიონ გუგუშვილი პასუხობდა საქართველოს პირველი პრემიერ-მინისტრი, დამოუკიდებელი საქართველოს პირველი პრემიერ-მინისტრი და